გამარჯობა, მე ავთო მქვია. რამდენიმე თვის წინ გადავწყვიტე შემეძინა ახალი მანქანა. მეგობარმა მირჩია დავკავშირებოდი Ford Dealer Auto Imports. რის შედეგადაც გავიცანი ნიკა, თქვენი თანამშრომელი. მოკლედ, დაახლოებით 2 თვის განმავლობაში ვაკვირდებოდით მანქანებს, მქონდა რაღაც განსაზღვრული მოდელები, გაგვიჭირდა შეკმების შერჩევა საკმაოდ, მაგრამ მერე გამოჩნდა ეს არაჩვეულებრივი ქალბატონი, რომელმაც ყველა მოგხიბლა და ავდექით და ვიყიდეთ. ვიყიდეთ, ჩამოვიყვანეთ და ეხლა დავდივარ ბათუმის ქუჩებში ამ მანქანით. მანქანა შევიძინეთ მანჰეიმის დახურულ აუქციონზე, დაუზიანებელ მდგომარეობაში, გაუხსნელი აირბაგებით, არის 2018 წლიანი Alfa Romeo Stelvio. ვიცი, რომ ძალიან ბევრ კომპანიას ჩამოყავს მანქანები ამერიკიდან, მაგრამ ის პასუხისმგებლობის გრძნობა და ყურადღება, რომლებიც თქვენ ბიჭებს აქვთ, ნამდვილად გამორჩეულია. ამისთვის ძალიან დიდ მადლობას გითქვით კიდევ ერთხელ.